მინდა გახარიას გუნდის სახელით პასუხი გავცე ბატონ ირაკლი კობახიძეს. ახალციხეში მისი გუშინდელი ვიზიტი და განცხადება პირდაპირ ემსახურება სუსის და სადამსჯელო სტრუქტურების მხარდაჭერას და გადიდგულებას. სიცრუე ნომერი 1. თითქოს პოლიტიკური ნიშნით არდევნიან ადამიანებს. მე და ჩემი დავართ მაგალითის სახეზე. ჩვენ გაგვანთავისუფლეს სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით და აღნიშნულთან დაკავშირებით სასამართლოში გვაქვს შეტანილი სარჩელი. რაც შეეხება ზეწოლას და დევნის დადასტურებას. ჩემი შვილი ლევან თათოშვილი გამოკითხული იქნა პოლიციის მიერ და მიაწოდა ზეწოლის დამადასტურებელი ინფორმაცია. აქვე მოითხოვა სისხლის სამართლის საქმის აღძრა პროკურატურაში პოლიტიკურ მოღვაწეობასთან დაკავშირებით. დევნის გამო. მიჩნდება ლოგიკური შეკითხვა. კობახიძეს ან არ გააჩნია ინფორმაცია, ან მოწყვეტილია რეალობას. როგორც ჩანს, ბატონი კობახიძე ამ განცხადებით ცდილობს ახალციხეში უფრო გააძლიეროს დიქტატურა და თვითმმართველობის არჩევნები აქციოს სუსის და სხვადასხვა დაჯგუფებების მიერ ჩატარებულ არჩევნებად. მესმის, რომ ეშინიათ წაგების, მაგრამ ხალხი არაა ბრბო და რეალობიდან გამომდინარე იმედი მაქვს, რომ ბრძენი მესხი ხალხი სწორ არჩევანს გააკეთებს. ყველა უნდა დაფიქრდეს, თუ დღეს არ მივიღებთ სწორ გადაწყვეტილებას, არ შევცვლით არსებულ სიტუაციას, ხვალ აღარავინ იქნება დაცული და საკითხავი მხოლოდ და მხოლოდ ის დაგვრჩება, თუ ვინ იქნება შემდეგ. პირადად მე ვარ და ჩემი და პოლიტიკური ზეწოლის შედეგად განთავისუფლებული ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობთ საჯარო სამსახურებში, პირნათლად ვემსახურებოდით ჩვენ საქმეს და ჩემი შვილის პოლიტიკური აქტიურობის გამო დაგვიბარეს და ერთ დღეში რაღაც სასაცილო მოტივებით და საფუძვლით გაგვანთავისუფლეს სამსახურიდან. რომ ჩახედოთ აი ამ გამოცხადებული ვაკანსიის პირობებს, მიხვდებით, რომ ნამდვილად კონკრეტულად ერთ ადამიანზე და ერთ პიროვნებაზეა მორგებული ვაკანსია. ნუ არ ვიცი, რა თუ ღირს საკრებულოს თავმჯდომარეს იმ ერთი ადამიანისათვის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის დაკისრება. ნამდვილად ვერ ხვდები. რომ არ ყოფილიყო დაუჟელობის სინდრომი, არ მიიწღებდნენ ასეთ გადაწყვეტილებას გუბერნატორის ბრძანების საფუძველზე. თვითმმართველობის ნებისმიერი არ აქვს მნიშვნელობა, IP იქნება თუ საკრებულო იქნება, არ უნდა ღებულობდეს გადაწყვეტილებას წლების განმავლობაში მომუშავე ადამიანის განთავისუფლებაზე, რომელსაც არც ერთი დისციპლინური გადაცდომა არ ქონია და ჩემთან დაკავშირებით კიდევ შემიძლია თქვა, რომ საკლასო ჩინი და კლასი აქვს მინიჭებული.